გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. ალბათ ნახევრად გვექნება საუბარი, მაგრამ არ ვიწყებთ იქ. დღეს ჩვენი მთავარი ადგილია სამზარეულო, მაგრამ არაშაი ნინასთვის ის დღეს ჯერჯერობით არაფერს მოგვიმზადებს. აი ეს არაჩვეულებრივი ხილი და ბოსტნეული ფაქტობრივად შიშით მოვიტანეთ დღეს სტუდიაში, იმიტომ რომ აი აქ ამ წუთას ჩვენ გავზომავთ ნიტრატებს, არსებულ ნიტრატებს და მივხვდებით, რას ვჭამთ. ცხადია, ეს ეხება ყველა იმ ადამიანს, ვინც ცხოვრობს საქართველოში და ყოველდღიურად ყიდულობს მაღაზიაში ან თუნდაც ბაზარში ხილსა და ბოსტნეულს. ეს არ ეხება მათ, ვისაც აქვს თავისი ეზო და თავის ეზოში რგავს. ვის აქვს თავისი ეზო, ნანიკო? შეიძლება ქონდეს პრობლემა, იმიტომ რომ აქ, მოდი მე მინდა ჩვენ სტუმარს მივესალმო. ვინ დაგვეხმარება ამაში? ქალბატონი ეკა ნანობაშვილი, სურსათის ეროვნული სააგენტოს უფროსი სპეციალისტი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და მოგესალმებით ქალბატონი. უნდა გვეშინოდეს ხო ხლა იმისი რაც მოხდება ამ სტუდიაში. ნახოთ რა სიტუაცია გვექნება. დღეისათვის აქ წარმოდგენილი გვაქვს ის პროდუქტები, ხილი და ბოსტნეული, რომელსაც საქართველოს მოსახლეობა ყველაზე ხშირად მოიხმარს ოჯახში. საკმაოდ მრავალფეროვანი კერძები მზადდება და ზოგიერთ კერძში შეიძლება თითოეული მათგანის რამდენიმე სახეობაც იყოს. ნამდვილად თქვა, ბულგარული შეიძლება იყოს წითელი, იგივე კარტოფილი, ხახალი, ძველი, სტაფილი. მე მაგალითად ბოსტნეული ძალიან მიყვარს და ყოველდღიურად ვიყენებ. მაგალითად, ასეთი კიტრისთვის და სხვა კიტრისთვის ერთი და იგივე ნორმა არის თუ არსებობს სხვადასხვა ნორმა, რომელიც სანიტარიული წესებითა და ნორმებით არის დადგენილი. ვინ ადგენს ამ ნორმას? ეს ნორმა დგება უშუალოდ სახელმწიფოს მიერ, მეცნიერთა კვლევის საფუძველზე დგინდება, რომელიც და მიიღება საბოლოოდ ნორმა, რომელიც ადამიანის ჯანმრთელობისათვის იქნება აბსოლუტურად უსაფრთხო. კარგი, მოდი გავზომოთ ახლა ის ბოსტნეული, რომელიც ჩვენთან არის სტუდიაში. დავიწყოთ ვთქვათ კიტრით დავიწყოთ. რითი ეს რა არის? რითი ზომავთ უბრალოდ? ეს წარმოდგენილი გვაქვს ჩვენს მიერ მოტანილი გვაქვს ერთ-ერთი ფირმის ნიტრატმზომი, ანუ ტესტერი, რომლის საშუალებითაც ექსპრეს მეთოდით შესაძლებელია განისაზღვროს ნებისმიერ ხილბოსტნეულში ნიტრატების აბა რა არის კიტრში რა ხდება დღეს? ნორმას. ყველაზე სათითაოდ უნდა გაიზომოს თუ? კი ბატონო, ყველაზე სათითაოდ ხდება გაზომვა, იმიტომ რომ ყველას თავისი მაჩვენებლებია. შიგნით არის დატანილი სია ბოსტნეულისა. კიტრის მაჩვენებელი განსაზღვროთ, ხდება ახლა ანალიზისთვის მომზადება. ანუ მანქანა ემზადება ხო თვითონ ახლა? კი, ტესტერი თავსდება უშუალოდ პროდუქტში. ეს პროფესიონალურია თუ მე შემიძლია ვიყიდო ეს ტესტერი? შესაძლებელია, რა თქმა უნდა, ნებისმიერ მოქალაქეს შეიძინოს ეს ტესტერი. მე ამით გავგები სამზარეულოში და ყველას გავზომავ. რომელშიც აბა რა ხდება კიტრში? გვიჩვენებს ნორმას, ეს არის მაქსიმალურად ზღულად დასაშვები ნორმა, უნდა იყოს 400 მილიგრამი კილოგრამზე. ნიტრატი? კი, ნიტრატი. მაქსიმალური რაოდენობა. აი ხომ ნახოთ ჩვენი ტესტერი რას გვიჩვენებს. 106 მილიგრამი კილოგრამზე. ამ შემთხვევაში კიტრი ნორმაში გვაქვს და ადამიანის ჯანმრთელობისათვის არ წარმოადგენს საფრთხეს. ეხლა მე მინდა კარტოფილი მოგაწოდოთ, რომელიც ყველაზე მეტად მიყვარს მე პირადად. ყველაზე მეტად მოიხმარს საქართველოს მოსახლეობას. აბა ნახოთ მეგობრებო. ეხლა მოვძებნოთ ჩვენ აქ კარტოფილი. ყველაზე გემრიელი კარტოფილი რამდენი ნიტრატ შეიცავს? კარტოფილი საერთოდ არაა სასარგებლო. ზოგადად. ნუ გემრიელია, მოდი შევხვდეთ. ახალი კარტოფილიც გვაქვს, ყველაზე გემრიელი ახალია და მე ეს გავზომოთ. აი, იქით გენდებს ხო? ტესტერი გვიჩვენებს, რომ ისი ნორმა უნდა იყოს 250 მილიგრამი კილოგრამზე. ტესტერი ღრმად ერჭობა კარტოფილის გულში და განზომილებით ღებულობთ ჩვენ კარტოფილის ნორმას, ეს არის 253 მილიგრამი კილოგრამზე. ანუ მიახლოვებულია მაქსიმალურ შეიძლება იჭაროს მაინც თუ არა? ჩვენ ამ შემთხვევაში არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს კარტოფილი დიდი რაოდენობით ნიტრატ შეიცავს. მაგრამ შეიცავს. მაგრამ რა თქმა უნდა, ნიტრატ შეიცავს. აბა ახალი კარტოფილი გამისინდეთ. ახალი კარტოფილი მას მაინტერესებს ძალიან. ისი რა მაინტერესებს ეკა კიდევ? არის საერთოდ ნათქვამი, რომ აი დავუშვათ სტაფილოში შეიძლება იყოს ბოლოში უფრო მეტია ნიტრატი და შუაგულში და აი აღებას აქვს მნიშვნელობა საიდან იღებს? გულშია ბევრი, აი შიგნით მრგვალი. ეს გული კარტოფილისთვის შეიძლება იყოს სიღრმე, კიტრისთვის შეიძლება იყოს ეს უშუალოდ აი ყუნწთან მდებარე ტერიტორია და სტაფილოს გულშიც, რადგან დიდი რაოდენობით ხდება ნიტრატების დაგროვება, სასურველია გაზომვის დროს ჩვენ უშუალოდ სიღრმეში. კარგი, ახალი კარტოფილი ჩემი გემრიელი კერძი. ქალბატონო, იცით რა მაინტერესებს ხო? კაცრავად, თან მომიყევით, აი არა მაქვს დავუშვათ ეს ინდიკატორი და
ვამზადებ, მიყვარს ბოსტნეული. გარეგნული რაღაცა შეიძლება რამე სხვა გზა გარეგნული შესახედაობით, ესე ვთქვათ, ნაკლებად შესაძლებელია რომ განისაზღვროს. იცით რა, მე ვქნაუბრობ მაგალითად, ცოტა უფრო მახინჯს და უფრო ეს ეს გვასწავლებს. ახალი კარტოფილისთვისაც 250 ყოფილა ნიშნული. კი. და სადღაც. იცით რა, ეხლა დიდი ზომის ბოსტნეული საერთოდ უნდა ვივარაუდოთ რომ სასუქებით არის ასე თუ ისე მაინც. დამატებული აქვს ყოველ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში 218 მილიგრამი კილოგრამზე გვაქვს. პრინციპში უახლოვდება. ანუ ეს ბოსტნეული რომელიც ჩვენ მოვიტანეთ მაღაზიიდან აღმოჩნდა რომ ვარგისია? აღმოჩნდა რომ არ აჭარბებს. რა კარგია, მხოლოდ გამიხარდება ეს ესეა. ნორმალს. მე რაც უფრო ძველი არისო, ბოსტნეული მით უფრო ნაკლები არისო, მაშინ ნიტრატიო. პრინციპში ჭარხალი ამაზე მეტად ვეღარ დაძველდება, იმიტომ რომ თელი ზამთარი გამოიერთა. გამისინჯეთ ერთი ეს ჭარხალი. რამდენად სასარგებლოა. სანამ ჭარხალს ჩაარჩობთ ამ აგრეგატს ერთი კითხვა. ალბათ აქ უნდა ჩაარჩოთ. ნახოთ კი. ხო. ხილზეც ისევე ახენებს ახლა ჭარხალისას ისე გავცელდება. კარგი, ქალბატონო ეკა, სანამ თქვენ უზომავთ ჩემ ჭარხალს ნიტრატს, სულ მესმის ნიტრატი ვიცი რომ ეს არ არის კარგი, მაგრამ რა არის ნამდვილად არ ვიცი ნიტრატი. თავისთავად ნიტრატი ეს არის აზოტოვანი ნივთიერება, რომელიც არ წარმოადგენს მავნე ნივთიერებათა კლასს, მაგრამ აუცილებელია ნორმირება. არა, ნორმირება უნდა იყოს. ნიტრატი უბრალოდ შეიძლება შემდეგ ჰაერზე გარდაიქმნას ჟანგბადთან შეხების დროს შეიძლება გარდაიქმნას ნიტრიტად. და აი ეს ნიტრიტია უკვე საშინელება, რომელიც კუჭნაწლავზე ახდენს ზეგავლენას. რა დაავადებებს იწვევს? 326 მილიგრამი კილოგრამზე. დათოს ქონდა ნორმა, ანუ აბსოლუტურად ჯანსაღი არის ჭარხალი. ნიტრატი კი არ ყოფილა, მავნებელი ყოფილა ნიტრიტი. რომლის გაუნებელყოფა პრინციპში შეიძლება თერმული დამუშავებით, რამდენადაც მე ვიცი, ხო? მაგრამ აქაც არ უნდა გადავწონოთ დაუშვათ, არ უნდა მოვინდომოთ ძალიან არც წყალი და არც თერმული დამუშავება, იმიტომ რომ მე უკვე ვიტან. მე სასარგებლო ნივთიერებებიც იკარგება რა. ზოგი მზარეული გვეუბნება, რომ არ მოხარშოთ, არ შეწვათ უმიჭამეთო და რა გავაკეთოთ, როგორ გრას გვირჩევთ. არა, გააჩნია თავისთავად პროდუქტს, ახლა კარტოფილის ჭამა, უმად ტერმაჭამა. ახლა სტაფილო, რა თქმა უნდა, ძალიან სასარგებლო პროდუქტია, რომლის უმად მისვლა შეიძლება და მოხარშულიც ძალიან გემრიელია. მაგრამ სტაფილო უმისახით აუცილებლად უნდა მივირთვათ ცხიმის შემცველ პროდუქტს, რომ მოხდეს შეტოვა. რომ მოხდეს მასში ბეტა-კაროტინის. კარგი, მოკლედ ჩვენ კი შიშით მოვიტანეთ ბოსტნეული, მაგრამ აღმოჩნდა რომ არც ერთ ერთეულში ნიტრატი არ აღემატება დოზას. ძალიან კარგია, რეკლამის შემდეგ ჩვენ